Am წუთებში საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი პრემიერ-მინისტრი ბრიფინგს მართავს პირდაპირ ეთერში ვრთავთ ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისს. Მოგესალმებით. Პირველ რიგში ნინა თიბილაშვილს მინდა მიულოცო გუშინ პარალიმპიურ თამაშებზე მედლის მოგება, უდიდეს წარმატება და დღესაც მინდა ძალიან დიდი წარმატება უსურო მას და ყველა ჩვენ პარალიმპიელს, რომელიც შემდეგ დღეებში გამოდის თამაშებზე. რაც ხება თვითონ ბრიფინგის თემას, დააღნიშნოს, რომ 26 ოქტომბრის საბოლომდო არჩევნებამდე არის 7 კვირა დარჩენილი. დღემდე საარჩევნო კამპანია მიმდინარეობს 7 გარემოში. არ გამოვლინილა არცერთი მეტნაკლებად სერიოზული დარღვევან ინციდენტი. გამოთქვათ იმეც, რომ საარჩევნო პროცესები მომდენო 7 კვირის განმავლობაშიც ანალოგიურ გარემოში წარიმართება. Ну, ჩვენი პოლიტიკური გუნდი ამისათვის, რა თქმა უნდა, ყველაფერს გააკეთებს. თუმცა სამცხოვრად გვაქვს უარყოფითი მოლოდინი რადიკალური ოპოზიციის სამომავლო აქტივობებთან დაკავშირებით შემდეგი ფაქტორების გათვალისწინებით. Первый, დღეს ქართული ოცნების рейтинги დაახლოებით 60% შეადგენს, რაც რადიკალურმა ოპოზიციამაც ძალიან კარგად იცის. Ასეთ ვითარებაში ისინი მშვიდი საარჩევნო გარემოში ნარჩუნებით ბუნებრივია ნაკლებად არიან დაინტერესებული. Მეორე, ყველა წინა არჩევნების გამოსილება შეგვახსენებს, რომ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა გამონაკლისის გარეშე ყოველთვის საარჩევნო გარემოს არევა ცდილობს ხოლმე, შესაბამისად არ გვაქვს მოლოდინი, რომ ეს არჩევნები იქნება ამხრივ გამონაკლისი. Და მესამე, 26 ოქტომბრის არჩევნები არის რეფერენდუმი, სადაც გადაწყდება, შეძლებს ომის პარტია საქართველოში მეორე ფრონტის გახსნას, თუ ქვეყანა მშვიდობას შეინარჩუნებს. Როგორც გლობალური ომის პარტიისთვის, ისე საქართველოს ხელისუფლებისა და ქართული ხალხისთვის სასწორზე იმდენად მნიშვნელოვანი რამ დევს, რომ ამ ფონზე რისკები ბუნებრივია 1000-ად არის მომატებული. Ყველა ვხედავთ, რა მოვლენები ვითარდება ევროპასა და ამერიკაში. სლოვაკეთში ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო კანდიდატი გაიმეტეს სასიკვდილოდ. ყველას გახსოვთ ღია მუქარას, რომელიც ერთ-ერთი ევროკომისრის პირით შემოგვითვალეს. გარდა ამისა, როგორც მოგახსენებათ, სახელმწიფო საქმეთა სამსახურში წარიმართება გამოძიება ბატონ ბიძინამენიშვილზე თავდასხმის მომზადების საქმეზე. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩვენი პოლიტიკური გუნდი იღებს განსაკუთრებულ ზომებს პარტიის საპატიო თავმჯდომარის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად, რომელიც საქართველოში მშვიდობის უმთავრესი გარანტია. Სწორედ ამიტომ ბატონი ბიძინამენიშვილი არ გადაადგილდება ვერტფრენით, საარჩევნო შეგრევებზე უზრუნველყოფილია მისი უსაფრთხოების დაცვა შუშის ბარიერით, რაც რადიკალური ოპოზიციის განსაკუთრებული გულისწყრილის მიზეზია და ასე შემდეგ. Უნდა აღინიშნოს, რომ პარტიის საპატიო თავმჯდომარის გარდა თავდასხმის რისკის ქვეშ არიან რადიკალური ოპოზიციის ლიდერები, განსაკუთრებით ის პოლიტიკოსები, რომლებზე თავდასხმაც კოლექტიური ნაციონალური მოძრაობისა და მისი მფარველების მხრიდან საარჩევნო პროცესისა და ხელისუფლების დისკრედიტაციისთვის ყველაზე ეფექტიანად შეიძლება იქნას გამოყენებული. ვაფრთხილებთ ყველას, რომ ნებისმიერი ამგვარი მცდელობა კანონის მთელი სიმკაცრით დაიშჩება. Ასევე გვაქვს ინფორმაცია, რომ რადიკალურ ოპოზიციაში აქტიურად მშელობენ იმგვარი სცენარის ხელოვნურად განვითარებაზე, რომელსაც საზოგადოების მხელვარება შეიძლება მოხდეს. იგულისხმება იმგვარი მოვლენები, როგორც ხორავას ქუჩაზე მუხთარ დანაშაულის მოხვა, აგრეთვე რეზონანსული კრიმინალური აქტის ინსცენირება და ასე შემდეგ. Ამ შემთხვევაშიც ყველას კაცრად ვაფრთხილებთ, რომ საქართველოში არეულობის ხელოვნურად შემოტანის ნებისმიერი მცდელობა უნგაცრესად დაიშვება. დასასრულს აშკარაა, რომ რადიკალურ ოპოზიციას არჩევნების მოგების არავითარი იმედი არ აქვს და არჩევნების შემდეგ ვითარების ასარევად ემზადება. მათ ლექსიკონიდან ამოღებული აქვთ სიტყვები „ქართულმა ოცნებამ არჩევნები თუ მოიგო“ და მუდმივად საუბრობენ სიტყვებით „ქართულმა ოცნებამ არჩევნები თუ გააღალბა“. სრულიად ცხადია, რომ ისინი მორიგჯერზე არ აღიარებენ არჩევნების შედეგებს, შეესწებიან სახელმწიფო ინსტიტუტებზე შეტევას, თავდასხმას და ქვეყნის არევას, რასაც მათი გათვლით ხალხის ნებისწინააღმდეგ და ხელისუფლების შეცვლა და რადიკალური ოპოზიციის მიერ მეორე ფრონტის გახსნის დავალების შესრულება უნდა მოხდეს. ამ შემთხვევაშიც კაფეოდ ვაცხადებთ, რომ არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდეგ საქართველოს ვითარების არევის ნებისმიერი მცდელობა კანონის მთელი სიმკაცრით დაიშვება. რადიკალებს და მათ ფარველებს მინდა შევახსენო, რომ დღეს სახელმწიფო და საქართველოს სამართალდამცავი სტრუქტურები დგანან უწოდების სიმაღლეზე. სახელმწიფოს აქვს საკმარისი მეტი რესურსი იმისათვის, რომ ქვეყანაში არეულობა ვერავინ შემოიტანოს. შესაბამისად, ვერც ერთი პროვოკაცია წარმატებას ვერ მიაღწევს და ნებისმიერ დანაშაულებრივ ქმედებას მკაცრი საშველი დაუპირისპირდება. უწოდებთ საზოგადოებას იყოს ფხიზლად და რადიკალური ოპოზიციის ნებისმიერი მცირე თუ მსხვილი პროვოკაცია სათანადოდ შეაფასოს.
შვიდი საარჩევნო გარემო ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნების უმნიშვნელოვანესი პირობაა. აქედან გამომდინარე, რადიკალებს არ უნდა მივცეთ იმის იმედი, რომ პროვოკაციებს რაიმე წარმატება შეიძლება მოხვდეს. დედამალობა. მოგესალმებით, ბატონო პრემიერო, ნინო არღვლიანი ტელეკომპანია. იმედი რამდენიმე კითხვა მაქვს და თანმიმდევრობით დავიწყებ. მოკლედ, პირველი მინდა არჩევნებზე ისაუბრეთ და კითხოთ დამკვირვებლებთან დაკავშირებით, რამდენად მნიშვნელოვანია ამ პროცესს ობიექტური დამკვირვებლები აკვირდებოდნენ. ჩვენ ვიცით, რომ მათ შორის იქნება სამართლიანი არჩევნები, რომელმაც ხმის პარალელური დათვლა გააყალბა, შემდეგ ეს აღიარა. რამდენად შეძლებს ის ობიექტური შედეგების დადება სამ პროცესში და რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის, როგორც თავში აღნიშნე, ობიექტური დაკვირვება 26 ოქტომბრის არჩევნების. ასევე მინდა კითხოთ ლაშა ბაქრაძის განცხადებასთან დაკავშირებით. მან არ გამეორდები რა თქვა, თქვენ ალბათ მოისმინეთ მისი განცხადება, რა ტიპის საარჩევნო კამპანიის დასაწყისია ნაციონალური მოძრაობისგან, მსგავსი ტიპის განცხადებები და კიდევ რამდენიმე კითხვა მოგს, მოგვიანებით დაკისოთ. Ура, чехова დამკვირვებლებს ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო დამკვირვებელი ჩამოვიდეს საქართველოში, მითუმეტეს იმ ფონზე, რომ ადგილობრივ სადამკვირვებლო ორგანიზაციებს სრულად აქვს შელახული საკუთარი რეპუტაცია. თქვენ გახსოვთ, რა მოხდა წინა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც გააყალბდა პივიტი, როდესაც გააყალბდა მონაცემები ზედმეტოვებთან დაკავშირებით, როდესაც ყალბი ინფორმაცია გაავრცელეს იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს და ცესკომ დაგვიანებით გამოიქვეყნა არჩევნების შედეგები და ასე შემდეგ. და ასევე გახსოვთ საერთო ყალბი შეფასება, რომელიც ერთდროულად რამდენიმე ათეულმა ეგრეთ წოდებულმა ადგილობრივმა დამკვირვებელმა ორგანიზაციამ გამოაქვეყნა. შელახულია ადგილობრივი დამკვირვებლების იმიჯი ძალიან სერიოზულად. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს დიდი სურვილი, რომ რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო დამკვირვებელი ჩამოვიდეს საქართველოში. ჩვენ ჯერ კიდევ თებერვალში თუ მარტში მოვიწვიეთ ეუთოდირის მისია და ეუთოდირის გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისია ჩამოვა საქართველოში და ისინი დააკვირდებიან არჩევნებს, ისევე როგორც უზრუნველყოფილი იქნება რამდენიმე სხვა მნიშვნელოვანი საერთაშორისო მისიის ჩამოსვლა საქართველოში. და ჩვენი, ასე ვთქვათ, პოლიტიკა არის აბსოლუტურად ღია ამასთან დაკავშირებით, პირიქით, რაც მეტი, მით უკეთესი, ეს არის ჩვენი მიდგომა და დამოკიდებულება, აქცენტი გაკეთება არსებითად საერთაშორისო უცხოელ დამკვირვებლებზე. რაც შეეხება ლაშა ბაქრაძეს, ამ კაცს არ ვიცი, ინტელიგენტად მოქონდა თავი და რაც გააკეთა მან განცხადება გუშინ, რა თქმა უნდა, არის დასაგმობი ყველა მხრიდან. აქაც გამოშდება კონკრეტული ორგანიზაციების თუ სუბიექტების ობიექტურობა, არაობიექტურობა. მაგრამ კიდევ ერთხელ, დღეს რასაც ეწუნება ჩვენი ბრიფინგი, ზუსტად იმას ადასტურებს ლაშა ბაქრაძის ეს გუშინდელი განცხადება. რადიკალური ოპოზიცია, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა ყველანაირად ესდება, რომ შემოიტანოს მაქსიმალურად რადიკალიზმი საარჩევნო პროცესებში. Პატარა ნიშნები ჩანს, მიუხედავად იმისა, რომ დღემდე, როგორც უკვე აღნიშნა, არ ყოფილა რაიმე სერიოზული ინციდენტი, ამის ნიშნები უკვე გამოჩნდა. გუშინდელი რიტორიკაც არის ამის ერთ-ერთი დასტური. ასევე თქვენ ნახეთ, რომ თორსების ზუგდიდში გვარამიას პარტიის ლიბერალურ ფაშისტური რამდენიმე კაციანი დაჯგუფება ცდილობდა ინციდენტების მოწყობას ჩვენს საარჩევნო ღონისძიებებზე. არის უკვე ასეთი მცირე ინციდენტები, რაც ჩვენ, რა თქმა უნდა, გვაშფოთებს. ყველამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს შვიდი და ჯანსაღი საარჩევნო გარემო. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რადიკალური ოპოზიციის მხრიდან სამცხოვრად ამის მოლოდინი ჩვენ არ გვაქვს. ბატონ პრემიერ-მინისტრ, ასევე მინდა კითხოთ, გიორგი მარგველაშვილი ლელოს შეუერთდა, რა ტიპის გაერთიანებაა და რა შანსებს აძლევს ეს პარტია ლელოს საარჩევნოდ? და ასევე რუსლან აბაშიძის გადადგომაზე მინდა კითხოთ, როგორ შეაფასებთ მის გადაწყვეტილებას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარეს? არ ვიცი, ხაზარაძე არის ნულოვანი რეპუტაციის მქონე პოლიტიკოსების მაგნიტი, ასე ვიტყოდი. რა თქმა უნდა, არავითარი რესურსი ასეთ მცირე შეერთებებს არ აქვს. მე მგონია, რომ ლელო არის აბსოლუტურად განწირული იმისათვის, რომ ვერ გადალახავს საარჩევნო ბარიერს. რაც შეეხება ბატონ რუსლან აბაშიძეს, მან მიიღო გადაწყვეტილება თანამდებობის დატოვების თაობაზე. პირველ რიგში მას მინდა მადლობა გადაუხადო 4-წლიანი მოღვაწეობისთვის ამ ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობაზე. სამწუხაროა, რომ მან მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. ახლა მთავარი არის, რომ მიღებული იქნას გადაწყვეტილება
შეიძლება მალე ახალი მთავრობის თავმჯდომარის დანიშნვასთან დაკავშირებით ამაზე გადაწყვეტილებას იღებს უმაღლესი საბჭო არსებითად საქართველოს მთავრობასთან შეთანხმებით და ჩვენ მზადვართ რა თქმა უნდა კონსულტაციებისთვის გადაერთხოთ რომ სასურველია რაც შეიძლება მალე შეთქვის შეთანხმება და დაინიშნოს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე. კიდევ რაც შეეხება ბატონ რუსლან აბაშიძეს, კარგი იქნება რომ თუ ის დარჩება სახელმწიფო სამსახურში, მასთან გვექნება მასთან დაკავშირებით კონსულტაციები. ბატონ აპირებთ რომ შეთანხმებით კონსულტაციები ფიქრობ რომ გვექნება. გამარჯობა, რუსთავიორი ლელა ჯავახიშვილი. LGBT პროპაგანდის შესახებ კანონპროექტის განხილვა გრძელდება, ოპოზიცია ფაქტობრივად არ მონაწილეობს. ეს საკითხი თქვენთვის არის პრიორიტეტული, ვინაიდან აცხადებთ, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობაც გჭირდებათ, მათ შორის იმისთვის, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები მიიღოთ ამ მიმართულებით. კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, რა გამოწვევები დგას ქვეყანაში და რატომ არის თქვენთვის ასეთი მნიშვნელოვანი ეს საკითხი? Ну, გამოწვევები არის ძალიან სერიოზული. თქვენ ხედავთ, რამდენად სწრაფი ტემპით აფართოებს საკუთარ არეალს LGBT პროპაგანდა მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ადრე ამტკიცებდნენ, რომ ამ პროპაგანდას ვერ ექნებოდა ვერავითარი გავლენა ადამიანების ქცევაზე, ცხოვრების წესზე, თუმცა სტატისტიკა სხვა რამეზე მეტყველებს. რეალურად პროპაგანდის გავრცელების შემდეგ და გვალდაგვალ 20%-ს გადააჯარბა LGBT პირების რაოდენობამ. შესაბამის ქვეყნებში. რა თქმა უნდა, ჩვენი საქმე და არავის საქმე არ არის ვინმე პირადი ცხოვრება და ბუნებრივი ადამიანის უფლებები უნდა იყოს თავიდან ბოლომდე დაცული, უმკაცრესად უნდა იყოს დაცული, მაგრამ რაც შეეხება პროპაგანდას, ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ პროპაგანდის უკან დგას ძალიან მაგერი პოლიტიკური მისნები. შესაბამისად, ჩვენ არ უნდა დაუშვათ ამ პროპაგანდის გავრცელება ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ უნდა მოვფრთხილდეთ ჩვენ საზოგადოებას, უნდა მოვფრთხილდეთ ჩვენს დემოგრაფიას და აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ ამ საკანონო ცვლილებების განხორციელება არის უბრალოდ აუცილებელი საკონსტიტუციო დონეზეც. გამარჯობა, რუსუდან დუმბაძე ტევე პირველი. რამდენიმე კითხვა მაქვს და ცალცაკე დაგისვამთ. ერთი ეს შეეხება ბრიფინგზე გაშღერებულ ინფორმაციას. თქვენ საუბრობთ იმის შესახებ, რომ რადიკალური ოპოზიციის ლიდერებიც არიან ასევე რისკის ქვეშ. იმისთვის, რომ საარჩევნო პროცესის დისკრედიტაცია მოახდინონ. უბრალოდ მაინტერესებს, რა ინფორმაციას ეყრნობით და როგორ გაიგოს ეს მაყურებელმა, ანუ ოპოზიციაში რაღაც იგეგმება, კრიმინალური ინციდენტი ოპოზიციონერი ლიდერების წინააღმდეგ, რომ თავად განახორციელონ იმისთვის, რომ არეულობა გამოიწვიონ. ანუ რაზე დაყრნობით ამბობთ, ვინ გაწვდით ამ ინფორმაციას? ასე თემებზე არის მუდმივად საუბარი ოპოზიციური პარტიების შიგნით. ასევე ჩვენ გვაქვს არსული გამოცდილება, თქვენ გახსოვთ რა მოხდა გივი თარგამაძესთან დაკავშირებით, ხო, როდესაც უშუალოდ არჩევნების წინ მოაწყვეს აფეთქება და ნუ ბეძე გადარჩა მაშინ გივი თარგამაძე. წინააღმდეგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ასეთი აქტი უარყოფითად დაისახებოდა არჩევნების მიმდინარეობაზე. გამოცდილებაც არსებობს, ასეთი საუბრები არის ოპოზიციური პარტიების შეგნით, რაზეც ჩვენ მრავლად მოგდის ინფორმაცია. როდესაც ოპოზიცია არის დასუსტებული, რა თქმა უნდა, იქ ძალიან მარტივად საცერებით გამოდის გარეთ ინფორმაცია. შესაბამისად, ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვიღებთ ინფორმაციას ოპოზიციური პარტიებიდან და გვაქვს კონკრეტული ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ ასეთ თემებზე იქ მუდმივად მიდის საუბარი. სხვადასხვა პარტიაში თან, არა მარტო დაუშვათ ნაცმოძრაობაში, სხვადასხვა ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიაში გამუდმებით მიდის საუბარი შესლო პროვოკაციებზე და ასეთი ტიპის ინციდენტებზე. მიზეზი მარტივია, ნახეთ, ანუ მათი ჯამური, მთელი კოლექტური ნაცმოძრაობის ჯამური რეიტინგი დღეს არის დაახლოებით 25%. ასეთ პირობებში ისინი ეძებენ გზებს იმისათვის, რომ რამენერად არიონ ვითარება და ასეთი ინციდენტების დაგეგმაც არის, რა თქმა უნდა, ყველაფრის შემადგენელი ნაწილი. გივი თარგამაძის რამ ბევრი წლის წინანდელი ერთი ინციდენტი, თქვენ გაძლევთ საშუალებას თქვათ, რომ ასეთი გამოცდილება არსებობს? საკმაოდ მძიმე ამბავს ყვებით, ბატონო ირაკლი, რომ რაღაც იგეგმება, ძალიან მძიმე თავდასხმა, მკვლელობა ოპოზიციონერი ლიდერი. პარტიებში საუბრობენ მუდმივად სხვადასხვა ტიპის პროვოკაციების მოწყობას. ეს შეიძლება იყოს მათ შორის კრიმინალური აქტი, მათ შორის ასეთი ტიპის აქტი, რაც მოხდა გივი თარგამაძის შემთხვევაში. ეს შეიძლება იყოს სხვა ისეთი ტიპის პროვოკაცია, რაც ვახსენე, მაგალითად, რაც მოყვა ხორავას ქუჩაზე მომხდარ დანაშაულის ქველობას და შემდეგ. ხო, მაგრამ ფიქრობთ, რომ ასეთი მძიმე გეგმის შესახებ არაპოლიტიკური პირი
ან პოლიტიკური ფიგურა უნდა საუბრობდეს, არამედ შესაბამისი რეაგირებაც უნდა ჰქონდეს მაშინ, თუ კი რეალურია. სახელმწიფო საქმეთა სამსახურში არის მიმდინარე გამოძიებაც თემებზე, რომლებიც დაკავშირებულია ასეთი ტიპის გეგმებთან. Რა თქმა ეს არის შესაბამისი უცხოების საქმეც, მაგრამ ჩვენ ვართ პასუხისმგებელი, როგორც პოლიტიკოსები ქართული საზოგადოების წინაშე, რომ ასეთი შესაძლო საფრთხების თაობაზე საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია. სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერი საუბრობს ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე, საუბრობს კანონზე, რომელიც უკვე ძალაში შევიდა და ანონსებს სანქციებს, არ გამორიცხავს, რომ გაგრძელება იქნება იმ გადაწყვეტილებას, რომელიც საფულში მიიღეს მათ კონკრეტული პირების დასანქცირების შესახებ. მე მაქვს კითხვა, თქვენ ელოდებით თუ არა ამას არჩევნებამდე და ასევე მაინტერესებს, როცა სახელმწიფო დეპარტამენტი არა პოზიტიურ გზავნილებს ახმოვანებს უკვე რამდენიმე თვეა საქართველოსა და ხელისუფლებაზე, რატომ მიიყვანეთ ამ დონემდე ეს ურთიერთობა შეერთებულ შტატებთან და სანქციებს თუ ელოდებით ესეც აღმოჩნდა. გლობალური რომის პარტიას აქვს ერესული გავლენა კონკრეტულ სტრუქტურებზე, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, სამწუხაროდ მათ შორის სახელმწიფო დეპარტამენტზე და შესაბამისად ჩვენ გვესმის ასეთი გზავნილები, რა ძალიან სამწუხაროა. ჩვენთვის თავარია ჩვენი ეროვნული ინტერესების დაცვა და ჩვენთვის თავარია რომ ქვეყანა არ აღმოჩნდეს ისეთ მდგომარეობაში, როგორშიც აღმოჩნდა ჩვენი მეგობარი ქვეყანა უკრაინა. დღეს ისმის პოზიტიური გზავნილები უკრაინასთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენ ხედავთ რა მდგომარეობაშია ეს ქვეყანა. ჩვენ თავარი ამოცანა გვაქვს, რომ ჩვენი ქვეყანა არ მივიდეს იმ მდგომარეობამდე, რა მდგომარეობამდე სამცხოვრად უკრაინა ამისული. კი ბატონო, თუმცა როცა სანქციებზე საუბარი, ეს არ ეხება მხოლოდ კონკრეტული პირების სავიზო შეზღუდვებს. საუბარი შეიძლება იყოს ფინანსური მიმართულებით, მაგრამ თავარი დარტყმა, რასაც იღებს ქვეყანა, არის ის თანხა, ფინანსური დახმარება, რომელიც შეჩერებულია. მილერიც ახსენებს 95 მილიონს. ეს 95 მილიონი გლობალური ომის პარტიამ შეგვიწვიდა? რეალურად 100 ათი. რა შეეხება 95 მილიონს? სახელმწიფო დეპარტამენტმა მიიღო გადაწყვეტილება. 95 მილიონს რა შეეხება? ჩვენ ვერ მივაგენით ამ თანხის შინაარს. ვერ მივაგენით უბრალოდ. დანარჩენი არ შეიძლება თავად განმარტონ ეს ყველაფერი. მოიკითხეთ და არ ვიცით. ვერ მივაგენით. ამერიკაში ჩვენმა ელჩმა მოიკითხა სახელმწიფო დეპარტამენტში და არ ვიცით. ჩვენ ამას ვერ მივაგენით. სახელმწიფო დეპარტამენტმა მიიღო გადაწყვეტილება და ეს ნიშნავს, რომ გლობალური ომის პარტია მიიღო გადაწყვეტილება. კიდევ ერთხელ გამიმერებს სამწუხაროდ ოფიციალურ სტრუქტურებზე გლობალური ომის პარტიას აქვს სერიოზული გავლენა, რაც არის ძალიან სამწუხარო და ძალიან შემაშფოთებელი. ჩვენ ვართ დარწმუნებული, რომ ეს გავლენები შესუსტება აუცილებლად მომავალი წლიდან. და ერთი კითხვა მინდა ასევე ამ კვირის განმავლობაში იყო აქტუალური. ქვეყანაში იყვნენ ჩამოსულები ევროპელი და ამერიკელი პარტნიორები, მათ უმასპინძლა სალომე ზურაბიშვილმა და საქართველოს პრეზიდენტი მათ უყვება თუ რა ხდება ბოლო თვეებია ქვეყანაში. ქართული ოცნება შეადარა კოშმარს და ის განცხადებები თუ დაპირებები, რომელიც გახმოვანდა თქვენი და თქვენი პარტიის ლიდერის მხრიდან, წარმოაჩინა როგორც ომი საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. პრეზიდენტის ნათქვამი არ არის რიგითი პოლიტიკოსის ნათქვამი, ეს ალბათ გესმით და მას განსაკუთრებული ფასი აქვს, ალბათ როცა ის ამბობს პარტნიორებისთვის, ეს უფრო ბევრს ნიშნავს, ვიდრე რიგითი ოპოზიციონერი ლიდერი ეტყოდა მათ. როგორ შეაფასებთ? სალომე ზურაბიშვილი არის ნაცმოძრაობის მარიონეტი, რასაც ჩაძახებენ, იმას ამოძახებს, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ყველამ კარგად იცის ეს ყველაფერი, მათ შორის იმ უცხოელებმაც იციან ვისი აგენტია სალომე ზურაბიშვილი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სალომე ზურაბიშვილის ნათქვამს საერთოდ არავითარი ფასი არ აქვს, არც ოპოზიციისთვის, არც უცხოელებისთვის და მით უმეტეს არც ქართველი ხალხისთვის. ხო, ეს არის ჩვეულებრივი ნაცმოძრაობის პრეზიდენტი, ნაცმოძრაობის მარიონეტი, შესაბამისად მის ყველა განცხადებას აქვს აბსოლუტურად ნულოვანი ფასი. რაც შეეხება სიტყვა კოშმარს, მას სიტყვა გაექცა რეალურად. არ შეიძლება ერთი აგენტი საუბრობდეს ზუსტად იგივე სიტყვებით, როგორც საუბრობენ სხვა აგენტები. ეს კოშმარი არის აგენტების ტერმინი, უცხოელი აგენტების ტერმინი და სწორედ აგენტები იყენებენ ამ ტერმინს ქართული ოცნების მიმართ. მე არ ურჩევდი სალომე ზურაბიშვილს, რომ მომავალში ზუსტად იმ იდენტური ტერმინებით ისაუბროს, როგორც სხვა აგენტები საუბრობენ. ამით ის შიფრავს, რა თქმა უნდა, დამატებით საკუთარ როლს. მაგალითად, თქვენ იცით, ვინ იყენებს ამ ტერმინებს, ხო? კონკრეტული უცხოელები, თავადაც აგენტები იყენებდნენ ხშირად ამ ტერმინს, კოშმარს, და ახლა გამოიმერა იგივე სამ ზურაბიშვილს. არ მახსენდება, თუ გამახსენებდით, გამიხარდებოდა. არაერთხელ ითქვა ეს ტერმინი.
საქართველოს პრეზიდენტის როლს თუ მნიშვნელობა შესაძლოა თქვენ აკნინებდეთ, იმიტომ რომ პოლიტიკური დაპირისპირება გაქვთ. მაგრამ ის პრეზიდენტია, წარმოადგენს კონსტიტუციურ ორგანოს უცხოელებისთვის. არ არის სალომე ზურაბიშვილი საქართველოს პრეზიდენტი, მან თავადვე აღიარა საკონსტიტუციო სასამართლოს ლეგიტიმაცია, როცა მას მიმართა სარჩელით და ეს არის ის საკონსტიტუციო სასამართლო, რომელმაც დაადგინა, რომ სალომე ზურაბიშვილი არის არალეგიტიმური პრეზიდენტი, არის კონსტიტუციის დამხობი პრეზიდენტი. ერთადერთი რის ხარჯზეც სალომე ზურაბიშვილი ფორმალურად ინარჩუნებს პრეზიდენტის თანამდებობას არის ნაცმოძრაობის მხარდაჭერა. ნაცმოძრაობის ხმების ხარჯზე დარჩა ის პრეზიდენტის თანამდებობაზე. შესაბამისად, მას შემდეგ სალომე ზურაბიშვილი არის არა საქართველოს პრეზიდენტი, არამედ ნაცმოძრაობის პრეზიდენტი და ნაცმოძრაობის ერთი რიგითი მარიონეტი. ფაქტია, რომ მასთან მიდიან და უსმენენ. არ არის საინტერესო ერთი აგენტი მეორეს ხვდება, ეს არ არის საინტერესო. ანუ აგენტები არიან ისინი, ვინც ჩამოვიდნენ? არსებითად რაც ხდება, ეს არის კოორდინირებული მოქმედება საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ და არსებითად ამაში არიან ჩართული სწორედ აგენტები. და კიდევ ერთი კითხვა მაქვს და მე დავასრულებ. უბრალოდ სანქციებზე შემახსენეს, რომ არ მიპასუხეთ ბოლომდე, რაც კითხეთ, არჩევნებამდე ელოდებით თუ არა სანქციებს? არჩევნებამდე იქნება, არჩევნების შემდეგ იქნება. ამას არ აქვს არავითარი მნიშვნელობა ჩვენთვის. ეს არის არასერიოზული. მით უმეტეს თქვენ იცით, რომ ამ ქვეყანაში მშვიდობის მთავარი გარანტი არის ბიძინა ივანიშვილი და მის მიმართ უკვე მოქმედებს დე-ფაქტო სანქციები, ხო? როგორც კი დაიწყო ომი უკრაინაში, მას გაუყინეს თანხები, რის გამო რომ არ დაუწესეთ რუსეთ სანქციები, ამით არ დავაქციეთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, არ გავაგზავნეთ უკრაინაში მებრძოლი მოხალისეები, ამის რატო ითხოვდნენ? იმიტომ რომ ქვეყანაში გახსნილიყო მეორე ფრონტი. ეს ყველაფერი არ გაკეთდა. მახსოვს, უცხოელები ამბობდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილი კი არ არის დასანქცირებული, მას გონია, რომ არის დასანქცირებული. რა, მას ფაქტია, რომ გაუყინეს 2 მილიარდი დოლარი მას შემდეგ ორ კვირაში მას შემდეგ, რაც დაიწყო უკრაინაში ომი. რის გამო? რომ არ დავაწესეთ სანქციები ხელისუფლებამ და მეორე არ გავაგზავნეთ ოფიციალური თანხმობით, არობის ოფიციალური თანხმობით ებრძოლი მოხალისეები უკრაინაში. ეს არის რეალური ვითარება. დანარჩენზე საზოგადოება გამოიტანს, რა თქმა უნდა, საკუთარ დასკვნებს. ამომრჩევლის მოსყიდვა, პარტიასა და სახელმწიფოს შორის წაშლილი ზღვარი, პოლარიზებული გარემო და მართველი პარტიის ანტიდასავლური რიტორიკა წინასაარჩევნო გარემო შეაფასა სამართლიანმა არჩევნებმა და ანგარიშს საქვეყნებს. ასევე მიმოხილულია გადამწყვეტი არჩევნების წინ არსებული პოლიტიკური ვითარება და ამ ორგანიზაციაში ამბობენ, რომ სახელისუფლებო გუნდმა მასშტაბური სახელმწიფო პროექტების ინიცირება დაიწყო, რაც ადმინისტრაციული რესურსის საარჩევნო გამოყენების ნიშნებს შეიცავს. რა იქნება თქვენი პასუხი ამ ანგარიშს? აქედან რომელია სერიოზული? აბა ერთ-ერთი მაინც დაასაბუთეთ, რომელია სერიოზული. სავარაუდოდ მონიტორინგის შედეგად ეს ჰაერზე ნათქვამი სიტყვები არ იქნებოდა ამომრჩევლის მოსყიდვაზე. არა, იმიტომ გააყალბა ამ ორგანიზაციამ, რაზეა საუბარი. ეხლა თქვენ დაასაბუთეთ ერთი მაინც აქედან, თუ არის სერიოზული. სამარცხვინოა ეს ყველა. პარტიასა და სახელმწიფო შორის წარშლილ ზღვარზე სხვათა შორის მხოლოდ დისპედი არ საუბრობს, თითქმის ყველა არჩევნების დროს საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებიც ამბობენ. არჩევნები არის დაწყებული. აბა სად არის წაშლილი ზღვარი? რით საბუთდება წაშლილი ზღვარი პარტიასა და სახელმწიფო შორის? ხო დაიწყო არჩევნები. თქვენ მთავრობის მეთაური ხართ და პარტიულ ბრიფინგებს მართავთ. ეს ახლა ნორმალური პასუხია? არა, შესაძლოა ეს ერთ-ერთი იყოს. ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში ეს ასე ხდება. ჩვეულებრივი მოვლენა, მე მაქვს პოლიტიკური თანამდებობა, მაქვს სახელმწიფო თანამდებობაც, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი, არათერი წაშლილი ზღვარი ეს არ არის. და რაც ეხება ანტიდასავლურ რიტორიკას. ნახეთ, არგუმენტი არ გაქვთ. რაჩხმა ანტიდასავლური რიტორიკას, არავითარი ანტიდასავლური რიტორიკა სინამდვილეში არ არსებობს. ჩვენ თავს ვიცავთ უსამართლო თავდასხმებისგან. როცა გამოდიან და გვემუქრებიან მაგალითად სანქციებით. რის გამო თან სანქციები არ დავაწესეთ, ებრძოლი მოხალისეები არ გავგზავნეთ, მე ხო სალაპარაკო არაფერი აქვთ. და ამ დროს გემუქრებიან შენ სანქციებით. აქ არ უნდა დაიცვა თავი, რა შუაშია ანტიდასავლური რიტორიკა? არაფერშუაში არ არის. ამიტომ რუსული კანონი, ბატონო ირაკლი. რუსული კანონი არის რობენტელობა, რაც არაერთხელ გითხარით. ეს კანონი არის ქართული, ეს კანონი თვალისწინებს ერთ-ერთ რამეს, ეს არის გამჭრელობა და ისიც მინიმალური სტანდარტით, წელიწადში ერთხელ დეკლარაციები უნდა იყოს წარდგენილი. 450-ზე მეტმა ორგანიზაციამ შეიტანა განაცხადი, ესეც არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ განცხადები რუსულ კანონთან დაკავშირებით იყოს სრული ცრუბენტელობა, აბსოლუტური ცრუბენტელობა, რაც სერცხვილია. სხვათა შორის ამ რეესტრის სერცხვილია მას დაადასტურა. ამ რეესტრის ვებგვერდს ხსნი და არ იხსნება და გამჭვირვალობას როგორ უზრუნველყოფს ეს რეესტრი? ჯერ არ არის იქ შეტანილი ინფორმაცია და რანაირად გაიხსნება. რაც შეეხება ამ კანონს, თვითონ თავმა ორგანიზატორმა აქციების სერცხვილია დაამტკიცა, რომ ერთი რო სერცხვილია
თავად და მეორე დაადასტურა თვითონ სირცხვილიამ დაადასტურა რომ არავითარი რუსული კანონი ეს არ არის და დაადასტურა რომ არ სტიგმატიზაციას არ იწვევს და არც რაიმე შეზღუდებს არ უწესებს ორგანიზაციებს თვითონ თავარმა ორგანიზატორმა წარმოიდგინეთ რამხელა სიყალბეში აცხოვრებს ეს ქვეყანა ორი თვის განმავლობაში თავარმა ორგანიზატორმა სირცხვილიამ დაადასტურა რომ არ სტიგმატიზაციას არ იწვევს ეს კანონი და არ შეზღუდებს არაწესებს ორგანიზაციებისთვის და ეს სამარცხვინო ორგანიზაცია რომელსაც ქვია სირცხვილია სამი თვე მომტკიცებდა საზოგადოებას ახალგაზრდებსა ძველგაზრდებს რომ ეს კანონი იყო რუსული აი ამ ხელა სიყალბეში აცხოვრეს სამი თვე ეს ქვეყანა აი სულ ბოლო კითხვა მაქვს მაპატიეთ მადლობა თქვენ თქვით რომ 60% გაქვთ რეიტინგი და 7 ვითარებაში მიმდინარეობს წინასაარჩევნო შეხვედრები თუმცა რამდენ რეგიონშიც თქვენ გამართეთ შეხვედრა უმეტესად მოქალაქეები რომლებიც იკრიბებიან არც მედიასთან მათ შორის პირველებთანაც არ მალავენ რომ ისინი საჯარო მოხელეები არიან და სამსახურიდან მოიყვანეს ამათმა უფროსებმა ცხეთაში მაგალითად მესმე უბნებოდნენ ტყვილია გურიაში რამდენი საჯარო მოსამსახურეა არ ვიცი თქვენ გითხარით არ ვიცი მე გეტყვით იმაზე დაახლოებით ჯერ ნაკლები ვიდრე იყო მისული ღონისძიებას სულ ყველა რომ მიგვეყვანა ყველა საჯარო მოსამსახურე მაინც 10ჯერ მეტი გვექნებოდა მიგვეყოლებოდა მისაყვანი ადამიანი ხდებით რა შეასახნე ეს არის სამარცხინო ტყვილები რასაც თქვენ ავრცელებთ კი მაგრამ ვიღაცები ხომ მიყავთ და საჯარო მოხელების დახმარება რა შეგჭირდებათ არავინ არ მიყავს ჩვენ არავინ არ მიყავს თუ საჯარო მოსამსახურე იმავდროულად არის ჩვენი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, ამ შემთხვევაში ისიც მიდის აქციაზე, ეს არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი მოვლენა, რაც შეეხება ტრანსპორტის დახმარებას, ტრანსპორტით დახმარებას, ეს არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი მოვლენა. ნახეთ, არაფერზე არ აქვს არგუმენტი. და ამბობ ტყუილებს, რა ძალიან ცუდი. თქვენს მხარდამჭერად მიიჩნევთ საჯარო მოხელეს, რომელსაც სამსახურში ეუბნებიან, რომ დღეს რაღაც ღონისძიებაა ქართული ოცნების და წავიდეთ. მე ეს გითხარით? არა, თქვენს მხარდამჭერად მიიჩნევთ, იმიტომ რომ ასეთი მოქალაქეები იყვნენ მაგალითად ცხეთაში ბატონო ირაკლი. არა, თქვენს პასუხზე არ მაქვს კითხვა. არავის არ ჯერდება საჯარო მოსამსახურეების მობილიზება იქ, რატომ? იმიტომ რომ საჯარო მოსამსახურეების რაოდენობა რეგიონებში არის დაახლოებით 10ჯერ ნაკლები მაინც იმაზე ვიდრე ხალხი მიდის აქციებზე. ხო ხედავთ რამ ხელად გულს ამბობთ. გადავიდეთ შემდეგს. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, იზია ფშილავა აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრი. თქვენ უკვე გააკეთეთ განცხადება ბატონო რუსლან აბაშიძის ასვლასთან დაკავშირებით, თუმცა მაინც მინდა ჩაგეკითხოთ. თუ ყავს მართლ პარტიას კანდიდატი ამ პოსტზე, ან კონკრეტული კრიტერიუმები რის მიხედვითაც შეირჩევა ახალი თავმჯდომარე, ასევე იგეგმება თუ არა გარკვეული სახის ცვლილებები დევნილებთან ან ოკუპირებულ ტერიტორიასთან მიმართებით. Ну, მე არ გავუსრებ წინ მოვლენებს, გამომდინარე იქიდან, რომ არსებითად არის საჯარო კონსულტაციები აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოსთან, დაავლოდებდი კონსულტაციების, ამის შემდეგ შეიძლება კონკრეტულ კანდიდატებზე ვისაუბროთ, თუმცა გადაარჩევ ვიტყვი, რომ რაც შეიძლება მალე უნდა წარიმართოს ეს პროცესი, ასე ეს რა თქმა უნდა სასურველი კრიტერიუმებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა კრიტერიუმი უნდა იყოს გამოცდილება, უნდა იყოს კომპეტენცია, უნდა იყოს კეთილსინდისიერება და რა თქმა უნდა ამ ადამიანს გული უნდა შედგიოდეს საქართველოსა და აფხაზეთსა, ხო? ეს არის თავარი კრიტერიუმები, რაც ჩვენ უნდა მივიღოთ მხედველობაში. დანარჩენს გვიჩვენებს უკვე პროცესი. აი, დევნილებთან მიმართებაში ხო არ იგეგმება რაიმე სახის ცვლილებები? ყველა მიმართულებით, ყველა მიმართულებით გასააქტიურებელია მუშაობა. როგორც მოგეხსენება, თვითონ თავრობის პრეროგატივაც არის ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ჩვენს მაქსიმუმს გავაკეთებთ. მათ შორის თქვენიც თვითონ კონკრეტული ინიციატივები არის, რაც განხორციელების პროცესში იგივე განსახლების მიმართულებით და ეს შემდეგ, თუმცა ეს არ არის საკმარისი მაქსიმალურად გავაქტიურდებით, რა თქმა უნდა მიმართულებით და ბუნებრივი აფხაზეთის თავრობაც კიდევ უფრო უნდა გააქტიურდეს მიმართულებით. გამარჯობათ ბატონო ირაკლი, მე მინდა დავრჩი აფხაზეთის თემაში. ოღონდ როგორც ვიცით ჩვენ რუსეთის ფედერაცია იღებს გადაწყვეტილებას რომ დაფინანსება შეუჩეროს ოკუპირებულ აფხაზეთს. გარდა ამისა ვრცელდება ასევე ინფორმაცია იმასთან დაკავშირებითაც რომ რიგ შემთხვევაში ოკუპირებულ აფხაზეთის მცხოვრები მოქალაქეებისთვის ხდება რუსული მოქალაქეობის და პასპორტების შეჩერება და ანულირება. ზოგადად რა მოლოდინები გაქვთ თქვენ რას უკავშირებთ ამ გადაწყვეტილებებს თუ განსაკუთრებით გავითვალისწინებთ იმას რომ ბოლო წლების განმავლობაში პარტიის საპატიო თავმჯდომარე, ასევე თქვენს და პარტიის ყველა ლიდერიც, ასე ვთქვათ, ძალიან აქცენტირებულად საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. Ну, ინფორმაცია თავისთავად ძალიან საინტერესოა. გამომდინარე იქიდან, რომ საკითხარის გზნობი არა, მე ამის იქით კომენტარს არ გავაკეთებ, კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ну, საინტერესოა ეს პროცესები, რაც ჩვენ ვხედავთ. ერთი კითხვა თუ კონკრეტულად დაასრულეს თქვენი საუბრად ბატონ პრემიერო ლგბტ პროპაგანდასთან დაკავშირებით უბრალოდ მე დავაზუსტებ თქვენ ამბობთ რომ არამხოლოდ საქართველოში არამედ მსოფლიოშია ეს გამოწვევა რატომ ვერ ხედავს ამ გამოწვევას
ვერხედავენ თქვენი ოპონენტები, რომლებიც დარბაშიც კი არ შედიან და საარჩევნო პროპაგანდაში გადანაშაულებენ ამ პროცესში. Ну, реально, да, рату ისინი ვერხედავენ ამ პრობლემას, ისინი თავად არიან პირდაპირ ჩართული იმაში, რასაც ჩვენ უწოდებთ ფსევდოლიბერალურ პროპაგანდას. ამის ერთ-ერთი ნაწილია LGBT პროპაგანდა. თქვენ იცით, რომ მთელი ეს კოლექტიური ნაცმოძრაობა, აქ შედიან შესაბამისი პარტიები, აქ შედიან შესაბამისი NGO-ები, აქ შედიან შესაბამისი მედია საშუალებები, პირდაპირ არიან ჩართული ამ ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელებაში, რომლის ერთ-ერთი მთავარი ხაზი არის LGBT პროპაგანდა. ამის მიღმა, თქვენ იცით, ისინი მუდმივად თავს ესხმიან მართლმადიდებელ ეკლესიას, მათ ერთ-ერთი მთავარი ამოცანა დაქვთ დასახული მართლმადიდებელი ეკლესიის რეპუტაციის შელახვა, რასაც ვერ ახერხებენ, მაგრამ არ ეშობიან მაინც ამ თემას. ეს პარტიები პირდაპირ უპირისპირდებიან საქართველოში ტრადიციულ ფასეულობებს. აქედან გამომდინარე მარტო ის კი არ არის, რომ რაღაცას ვერ ხედავენ. ისინი პირდაპირ უპირისპირდებიან ტრადიციულ ღირებულებებს, ფასეულობებს ჩვენს ქვეყანაში და მათ აქვს დავალება, რომ ეს იდეოლოგია გაავრცელონ და შესაბამისად მათ აქვს დავალება, რომ ასეთ კანონებს არ დაუჭირონ ხარი. ხედავთ?